Parlamentis წევრის ფოთის მაჟორიტარი დეპუტატის ირაკლი ხახუბიას შვილის ბექა ხახუბიას გარდაცვალების საქმეზე გორის რაიონული სასამართლოს მოსამართლემ ნიკოლოზ მარსაგიშვილმა განაჩენი გამოაცხადა. სასამართლოს გადაწყვეტილებით საპატრულო პოლიციის თანამშრომელი ნუკრი ხაბელაშვილი ცნობილი იქნა უდანაშაულოდ. საპატრულო პოლიციის მეორე თანამშრომელს სურაბ რუსიშვილს შეეფარდა თავისუფლების აღკვეთა 1 წლითა და 6 თვის ვადით. მესამეს გია სადაღაშვილს 2 წლითა და 6 თვის ვადით. ნუკრი ხაბელაშვილს ზურაბ რუსიშვილს და გია სადაღაშვილს ბრალად უფლება მოსილების გადამეტება და გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობა ედებოდათ. Დღეს მოსამართლემ გამოაცხადა საბოლოო გადაწყვეტილება განაჩენი სარეზოლუციო ნაწილი, რის თანახმადაც ნუკრი ხაბელაშვილი, ანუ ათმეთაური ცნო უდანაშაულოდ წარდგენილ ბრალდებებში, ხოლო რაც შეეხება პატრულ ინსპექტორებს, გია სადაღაშვილს და ზურაბ რუსიშვილს, ისინი ცნო დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის პირველი ნაწილით, ანუ უფლებამოსილების გადამეტების კუთხით, ასევე გია სადაღაშვილი ცნო დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლის პირველი ნაწილით, ანუ ორივე მუხლით წარდგენილ ბრალდებებში გია სადაღაშვილი ცნობილი იქნა დამნაშავედ, რისთვისაც საბოლოოდ საშელი სახედაზომად განესაზღვრა 2 წელი და 6 თვე თავისუფლების აღკვეთა, ხოლო რაც შეეხება ზურაბ რუსიშვილს, ის გამართლდა 116 მუხლის პირველ ნაწილში, ხოლო დამნაშავედ იქნა ცნობილი 323 მუხლის პირველი ნაწილი წარდგენილ ბრალდებაში და საშელი სახედაზომად ზომად განისაზღვრა 1 წელი და 6 თვე თავისუფლების აღკვეთა. შეეხება სასამართლოს გადაწყვეტილებას გამამართლებელ განაჩენს ნუკრი ხაბელაშვილის მიმართ, ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან სამართლიანი, ობიექტური და ვფიქრობ, რომ მე გავიმარჯვე, მაგრამ არიფიქროს ვინმე, რომ გარდაცვლილი ადამიანის ბედი ჩვენთვის იყო საერთოდ ძალიან მჯავრობდით ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ კანონი კანონია, რასაც სასამართლომ დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურა და ჩემიდაც ის ქვეშყოფი უდანაშაულოდ არის ცნობილი. Прокурорის თქმით, ბრალდების მხარე არეთანხმება სასამართლოს გადაწყვეტილებას და მას შემდეგ, რაც დასაბუთებულ გადაწყვეტილებას ჩაიბარებენ, გაასაჩივრებენ. შესაძლოა სასამართლოს გადაწყვეტილება გაასაჩივრონ ბრალდებულების ადვოკატებმაც. რა თქმა უნდა, ბრალდების მხარე არეთანხმება აღნიშნულ გადაწყვეტილებას და მას შემდგომ, რაც ჩვენ ჩავიბარებთ დასაბუთებულ გადაწყვეტილებას, მოხდება აღნიშნული გადაწყვეტილების გასაჩივრება სააპელაციო წესით. Უნდა აღნიშნო, რომ ორი, რომელიც ცნო დამნაშავედ სასამართლო მე არ ვიცავ მის უფლებებს, მისი ადვოკატი აქ არ არის, თავის უფლებას მიუწევ, რომ განმარტო, რომ მიმაჩნია, რომ ისინი უდანაშაულოები იყვნენ და შესაბამისად ალბათ გაასაჩივრებენ სააპელაციო სასამართლოში. იმდენი ხანი დავდიოდით ერთად ამ სასამართლო პროცესებზე, რომ ძალიან გულზე მოგხვდა ეს ამბავი. ეს არის გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობა გამართლნენ, ვინც დამნაშავედ ცნო სასამართლომ სადაღაშვილს და რუსიშვილი. 21 წლის ბექა ხახუბია ავტოავარიას 2017 წლის 17 მაისზე მსხვერპლა. მას ავტომობილო მაგისტრალის გორის მონაკვეთზე მდებარე გვირაბთან საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა დაუმორჩილებლობის გამო სატვირთო ავტომობილით გზა გადაუკეტეს. ხახუბია ავტომანქანით აღნიშნულ სატვირთოს შეეჯახა, რა დროსაც გარდაიცვალა. ხახუბიას გარდაცვალების საქმეზე ბრალი სამ პოლიციელს წარედგინა.